კონსტანტინე გამსახურდია დაიბადა. Кроснодан იქსადაც 13 წელი განისვენებდა და საქართველოს 67 ეკლესიის ეზოდან. ხარულე ვარო 13 წელს მე მშობლიურ მიწას მივაბარებ. Მე ხელდასაბამი საქართველოს პირველ პრეზიდენტს. Ა გარკვეული წუხარებას არის, რა თქმა უნდა, ძველი ტკივილები გააღვიძა, მაგრამ ასევეა სიხარული. Мама დავითის ზარები 12-ჯერ დაირეკა. პანაშვიდი პატრიარქმა და мама ბასილიმ გადაიხადეს. საქართველოს პრეზიდენტი არის 42-ე, რომელიც თაწმინდის პანთეონში დაიკრძალა. იგი გუშინ 68 წლის შესრულდებოდა. ეს ალბათ ყველაზე ბედნიერი დაბადების დღე იყო 14 წლის შემდეგ. Thank you.
Искал. Подожди, подожди. Gidebilir, koltuğum ulaşabilir.
მოგვიანებით.